არც საკანალიზაციო და არც სანიახურე ქსელი, არც მოწესრიგებული გზის საფარი. ჯაილოვას ქუჩაზე მოსახლეობა დახმარებას ითხოვს და ადგილობრივ თვითმმართველობას აღნიშნული პრობლემების დროულად მოწესრიგებისკენ მოუწოდებს. მოსახლეობის თქმით, მათ ქუჩაზე არსებული პრობლემების მოგვარებას ყველა საარჩევნოდ პირდებიან, თუმცა არჩევნების შემდეგ პრობლემები გადაუჭრელი რჩება, დაპირება კი შეუსრულებელ დაპირებად. ადგილობრივები ამბობენ, რომ ქუთაისის მერიას არაერთხელ მიმართეს, თუმცა მათი მხრიდან რეაგირება არ მოჰყოლია. არაკეთებენ და ჩვენთან ესეთი ქუჩა დავიტოვეს ასე, დაუკეთებენ. ვიყავით მერიაში ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ათჯერ, რამდენჯერ. კაცი შვილი ჩვენთვის არ არის. მოდიან, აუ, ახლა ეს მთავრობა მოვა, ოღონდა თქვენ ხმა მოგვეცი, ჩვენ აგერა ვართ და რა ვიცი. ხოდა, გზასთან დაკავშირებით 2019 წელში გაგიკეთებო არჩევნების დრო რო იქნება. მაგ ჩვენ რომ დაგვირჩიოთ, მართლა ბოლოს და ბოლოს რა მოუმიდათ, ამდე არ გიკეთდება თუ ბატონო. კანალიზაცია გვაწუხებს, კიდო ყველაფერი გვაწუხებს, გზა გვაწუხებს, არა გზა, არა კანალიზაცია, 55 წელი ახანო წურო და ჩერ არის არ მოგწია ყურადღე. მე 25 წელი. მარა რო ჭირდებათ არჩევნების პერიოდში, მე მოდი მილიკებია ყველა. მარა ვერ გებიგეთ, გამიგე რომელი ჯობია რომელს. აბა ასე, იმიტომ რომ არ ვეთქვიენ გვატყულებენ ყველა. ეგ რახა გაჭირებული არის, ეს ფეხი არა აქვს მამამის. ოპერაცია მეზობლებმა აკვირდეთ იგი. ხვა დაგიანე თუ ახვედიანი, ახვედიანი ეგ. ხო, აკვირ, ხო, მეორე. ჩვენ აკვირდეთ, გამი შეპიდენ. ხო, შეკვირდეთ, თორე გამი და გოგი ასეთები ბევრია, გულის ოპერაცია გიგე და შეპიდენ არაფერი უმე. ხო, და ამიტომ გამიგე, პატარა რომ მიარჩენ ელემენტარო. 100%-დან 10%. ძალიან სუნთ მდგომარეობაში ვართ. გზა ეგერ გააკეთეს, იქეთ გააკეთეს, ეს დატოვეთ, იმიტომ ბევრი ფული ადარჩებათ. იმიტომ ეს პატარა გზა არის. ხო და წამოდი ახლა, რაფერი ეზოები გვაქვს, ცოტა დაბალია და სასრიე წყლით მთელი ეზო. გაუსაძლეს მდგომარეობა გვაქვს. ქუთაისის მერიაში კომენტარს არ აკეთებენ. ამბობენ, რომ ჯაილოვას ქუჩასთან დაკავშირებით არაფერი იგეგმება, რადგან პატარა გზის მონაკვეთია. მოსახლეობა კი ირწმუნება, რომ იმ შემთხვევაში, თუ მათ ქუჩაზე ინფრასტრუქტურა არ მოწესრიგდება, საარჩევნოდ უბნის გახსნის უფლებას არ მისცემენ და მორიგ არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებენ, რადგან არცერთი პარტია მათი ამომრჩევლის სასარგებლოდ არაფერს არ აკეთებს. მარიამ კუხიანიძე და საბა თაუბერიძე, ტელეკომპანია მეგატივისათვის.